ავღანეთში ბაგრამის საავიაციო ბაზაზე მტკიცემ ხარდაჭერის მისიაში მონაწილე. მეს 31 ბატალიონის ასეულებმა სტრაფი რეაგირების ქვედანაყოფებთან ერთად გეგმიურ იმიტირებულ სწავლებაში მიიღეს მონაწილეობა. სწავლება ქართველი მშვიდობის ყოფილების მიერ შემუშავებული გეგმით განხორციელდა და მის მიზანს დაჭრილი სამხედრო მოსამსახურისათვის პირველი სამედიცინო დახმარების ჩატარება, სამედიცინო ევაკუაციისთვის მომზადება და გადაცემა წარმოადგენდა. 31 ბატალიონის სამხედრო მოსამსახურეები იმიტირებულ სწავლებაში პირობითად დაშავებულის ევაკუაციის სტრაფი რეაგირების და უსაფრთხოების სხვა ელემენტების შესრულებაში ვარჯიშობდნენ. მესამე ქვეითი ბრიგადის 31 ბატალიონი მტკიცემ ხარდაჭერის სამშვიდობო მისიას ოქტომბრიდან ასრულებს ბატალიონის 60-ანას ბაგრამის საავიაციო ბაზის შიდა და გარე პერიმეტრის უსაფრთხოების დაცვა წარმოადგენს. არის სპეციალური მოწყობილი სიმულაციური კლასი, რომელიც უზრუნველყოფს იმ პირობებს, რომ მაქსიმალურად იყოს რეალურ სიტუაციასთან მიახლოებული ეს ყველაფერი. ამ სწავლების მიზანია მთლიანად მაქსიმალურად პირადი შემადგენლობა გამოიმუშაოს ის უნარჩვევები, რომ რეალურ სიტუაციაში შეძლოს ზუსტი და სწორი და დროული მოქმედებების განხორციელება. 4 სოფლის მოსახლეობა